ჩემი დღევანდელი სტუმარი ძალიან პოპულარულია სოციალურ ქსელში. საზოგადოების ყურადღება მან ნეგატიური ინფორმაციებით მიიპყრო. დავინტერესდი, დაუკავშირდი და გადაცემაში დავპატიჟე. როგორც მან მითხრა, ეზოთერიკოსია, მეტაფიზიკის მცოდნე და ექსტრასენსი. ის დღეს ბევრ საიდუმლოს გაგვანდობს. გოგა მანია სტუდიაში. სოციალურ ქსელში თქვენს გამომწერებს ძალიან ხშირად ეუბნებით ხოლმე. თითქმის ყოველ გამოსვლაზე გამარჯობათ, მე ვარ გოგა მანია. ვინ არის გოგა მანია? მოგესალმებით, პირველ რიგში სასიამოვნოა თქვენთან სტუმრად მოსვლა. მე ვარ გოგა მანია, ეზოთერიკოსი. ეს მიუმართავ ზუსტად ჩემს მაყურებელს. მე დავიბადე ერთ-ერთ ძალიან ისეთ ქრისტიანულ ოჯახში, სადაც პირველ რიგში ვისწავლე პატივისცემა, სიყვარული და ყველა ჩვენგანს ეცხოვროს სიყვარულით. თითქმის ყველა ეზოთერიკოსი, ვინც შემხვედრია, თავისებურად ხსნის ამ ფენომენს. რა არის ეზოთერიკა, შენი აზრით? ეზოთერიკა არის ბერძნული სიტყვა და ნიშნავს შინაგანს, იდუმალს, გასაიდუმლოებულს, რომელიც ისწავლება ვიწრო წრეში. და ეს გადაიცემა მასწავლებლისგან მოსწავლეს ზეპირ სიტყვიერად. თქვენ სად და როგორ ისწავლეთ? ჩემგან მოვიდა ეს ღრმა ბავშვობაში, დავკარგე მშობელი, დედა, რის შედეგადაც დაიწყო სხვადასხვა პრობლემები. იმიტომ რომ ძალიან რთულია პატარა ბავშვისთვის ესე დარჩეს მშობლის გარეშე, თან მაშინ როდესაც რჩები მარტო, ვერ იაზრებ იმას თუ რა ხდება თქვენ სირბლებ. ფაქტიურად, კარგავ სულიერებას და არა მარტო. მე გამიჭაღარავდა თმები ნერვიულობისგან, დამეწყო ძალიან დიდი ნერვული შეტევები. ყველას ვეგონე ჩვეულებრივი გიჟი, იმიტომ რომ სუსტად დედაჩემის გარდაცვალებას უკავშირებ თვლემის პროცესში იმ ხილვებს, რასაც ხედავდი. ნამდვილად ეს იყო რაღაც მოჩვენება, ხშირად ხედავდი დედაჩემს სიზმარში. ფაქტიურად არ ვთამაშობდი სათამაშოს, ვიჯექი და უბრალოდ ვწერდი ისეთ თემებს, რაც მეც არ მესმოდა. როდის იგრძენი ეს არამიწიერი ძალები? ეს არამიწიერი ძალები მოყვა იმ დიდ დეპრესიას, რასაც მშობლის დაკარგვა ჰქვია. თუმცა მიჩვევას საკმაოდ ძალიან დიდი დრო დასჭირდა. მე აღმოჩნდი უპატრონო ბავშვთა სახლში. ამ ყველაფერს, მშობლის დაკარგვას ემატებოდა ის, რომ შენ რჩები სრულიად მარტო მშობლების გარეშე. ძალიან რთულია იზრდებოდე და არც იცი სათხარი. არც იცი რა უნდა გააკეთო. ფაქტიურად არ ვსაუბრობდი სხვებთან, გარდა იმისა, რომ ვსწავლობდი. და სწავლის ინტერესი, შემიძლია მოგიყვეთ ერთი მოკლე ისტორია, თუ როგორ და რამ დამაკარგო. მე ძალიან კარგად მახსოვს, მეორე კლასში ვისწავლე 34 კუბლეტი ვეფხისტყაოსნი. ვეფხისტყაოსნის დღეს გამომიყვანეს სცენაზე, მე რა თქმა უნდა მოვყევი 34 კუბლეტში ის, რაც მკითხეს. მაგრამ ყველაზე რთული რატომ მოვყევი ეს ყველაფერი? მეცხრე კლასელი ცირა, ერთ-ერთი გოგონა, რომელიც ძალიან კარგად მახსოვს, იყო იმ სკოლაში მომუშავე მასწავლებლის შვილი. მას გადასცეს პირველი ადგილი. აი ზუსტად მაშინ დავიწყე წერა და არა მოყოლა. ეს არის ზუსტად, გყავდეს მშობელი, იყო ძლიერი, იცოცხლო და იარსებო. ამის მერე დავიწყე გაზრდა. აი ეს პირველი შემთხვევა, რამდენი წლის იყავი და რა ნახე პირველი? მე ვიყავი 9 წლის, როდესაც პირველად ნახე ეს უცნაური ენერგია, რაც ჩვეულებრივად მესაუბრებოდა და ზოგადად არ შემიძლია არ თქვა და არ მოვაყოლო. სამეგრელოში ბატონები არის ერთგვარი ინფექცია და ასევე ბატონები არსებობენ, დაილოცოს მის სახელი, ბატონები არსებობენ ერთგვარი ენერგიები, რომლებიც დიდი დეპრესიის დროს მოდიან თქვენთან. მე იმ დროზე ვიყავი მარტო, რომ მე არ მყავდა არანაირი მომლოცველი, იმიტომ რომ
არ ყავს მშობელი, ვინც დაგიდგება გვერდით და არც მოგისმენენ ამ ყველაფერზე. ყველაზე რთული ეს იყო. მოусმინეთ თქვენს შვილებს. მიმართავ თქვენს მოყურებელს. მოусმინეთ. იყავით მეგობრები და არა მხოლოდ მშობლები. თავიდან მეშინოდა ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ და მჯერა ძალიან ბევრ იმ გადაწყვეტილებაში და იმ საკითხში გარდა უფლის მფარველობისა დედა ჩემი სული ყოველთვის იყო ჩემს გვერდით. პირველად როცა მე თქვენ სოციალურ ქსელში გნახეთ ერთგვარი როგორ გითხრათ კორექტულად ცოტა არასასიამოვნო შთაბეჭდილება დამიტოვეთ. იმიტომ რომ რამდენი გნახეთ იმდენი ნეგატიურ ამბებს ყვებოდით. ეს გარდაიცვლება, ავარია მოხდება, ეს მოხდება, ის მოხდება და არ ვიცი, დამთხევა იყო თუ რა იყო, ყოველთვის ხვდებოდა ეს ნეგატიური წინასწარ მეტყველება თქვენი. იქნება ორი უმძიმესი შემთხვევა, რომელიც ძალიან დაგწყვეტს. გულს ამაზე ეს ხიად არ შემიძლია ვისაუბრო. აუცილებლად იქნება გაზის აფეთქება. 2023 წლის 29 მარტამდე გარდაიცვლება ადამიანი, რომელიც ასოცირდება წითელ ფერთან და რომელმაც ისაუბრა ხიად კორონავირუსზე. ზუსტად 2023 წლის დასაწყისში კორეა გამოუცხადებს ერთ-ერთ სახელმწიფოს ომს. რატო მარტო ნეგატივი? ეთქობა, თქვენ შეგხვდათ ეს ყველა ნეგატივის ეს ვიდეო სამწუხაროდ. მე ვცდილობ ვნახო ბალანსი იმ ყველა ჩემს ვიდეოში და ზოგადად როდესაც ვსაუბრობ ან გრევებზე მე ძალიან განვიცდი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ჩემს ვიდეოებში ნათლად ჩანს ეს ყველაფერი და არ ვსაუბრობ მხოლოდ ნეგატივზე და კიდევ ხაზგასმით მინდა ესეთი რაღაცა გითხრათ, გრევას მოყვება შენება. გაუგრძნენ ერთ ადამიანის გარდაცვალება. არა. არა. არ არის მხოლოდ ნეგატივზე საუბარი ჩემს ვიდეოებში. ასე ვსაუბრობთ პოზიტიურზე, ერთმანეთის სიყვარულზე, უსურებ სიკეთეს. ის რომ სიკეთეს უსურვებ და ის რომ კარგ განწყობაზე საუბრობთ ხოლმე, ამაზე არ არის ლაპარაკი. აი ადამიანის გარდაცვალება. დიახ, ძალიან საუბარი. თან კონკრეტულ სახელს დაგვარს, მე არ ვიტყვი ჩემ გადაცემაში, კონკრეტულ სახელს დაგვარს ამბობთ ხოლმე. დიახ, მე ვხედავ თვლემის პროცესში ამ ყველაფერს. ვცდილობ ჩავინიშნო, დავწერო იმ ღამესვე და გავახმოვანო მეორე. მე კითხულობთ. დიახ, ხშირ შემთხვევაში მომდის ხოლმე იმ წუთშივე. რაღაცნაირად ვითიშები და მაშინ ვწერ ამ ვიდეოს. იმიტომ რომ ხშირად ყოფილა ხოლმე ჩემს ვიდეოებში, როდესაც გარეთ ვარ საღამოს საათებში, ფიქრის დროს მომდის და მე ამას მე ვკითხულობ, ვწერ და ვაწვდი საზოგადოებას. არ ფიქრობთ რომ რისკავთ? როგორია ახლა უცბად ხვალ გამოხვიდე და თქვა ჯაჯანიძე მოკვდება და მე ეს გავიგე. მესმის თქვენი, რასაც თქვენ კითხულობთ, ეს არის ერთგვარი კოდირება, მაგრამ მე მაშინ მივეცი საკუთარ თავს უფლება რომ ეს ვიდეო ჩამეწერა, შესაბამისად ავდექი და ჩავწერა. ასევე ჩემს წინასწარმეტყველებაზე რახად ამაზე ესე კითხვა დასვით. 2023 წელს დაახლოებით მარტის ბოლომდე ასევე დავამატებ ამას, რომ გარდაიცვლება ერთ-ერთი უნიშნელოვანესი ადამიანი, გვარი არ თქვა, რომელმაც ღიად ისაუბრა კორონავირუსზე ერთ-ერთ კონფერენციაზე. მე მის სახელსა და გვარს აქ არ დავასახელებ. ამაზე გავაკეთებ კომენტარს ჩემ სოციალურ ქსელებს ჩართვისას და ამას აუცილებლად გავახმაურებ. რა იყო ეს კორონა? თქვენ როგორ ხსნით? კორონავირუსს მე ვხსნი, ეს იყო ერთგვარი წდა. ჩვენ ვცხოვრობთ ისეთ სამყაროში, განვითარებად სამყაროში და ამ ყველაფრის მიღება უნდა შეგვეძლოს. ძალიან ბევრმა ადამიანმა დაასრულა ცუდად კორონავირუსის დროს. ის პრობლემები, რასაც გვაწვდის სამყარო, ძალიან რთულია. მესმის ახლა ძალიან ბევრი ადამიანი იტყვის, შენ მარტივად გადაიტანე ეს ყველაფერი, მაგრამ მე გავიკეთე ის აცრები. მე მიუყვებოდი ამ ჩვენ სისტემას, ჯანდაცვის სისტემას უკან და მე ვიკეთებდი ზუსტად იმ აცრებს. წინააღმდეგობა არ არის საჭირო, იმიტომ რომ ამხელა სისტემას, რასაც ჯანმო და ასე შემდეგ ბევრი სახელი ჰქვიათ, არ შეიძლება დავდგეთ ამაც წინააღმდეგ.
მისაღები უნდა მივიღოთ აუცილებლად. ძალიან ბევრმა ადამიანმა ეს მიიღო უარყოფითად, თუმცა დღესდღეობით ვარ ცოცხლები, ჯანმრთელები, გვაქვს ძლიერი იმუნური სისტემა და ეს არის უბრალოდ კორონავირუსის დამსახურება. კარგი, რა გაქვს ნაწინასწარმეტყველები? საქართველოში და საქართველოზე მიწინასწარმეტყველია ძალიან ბევრი კარგი. 2024 წლიდან გაბრწყინებაზე ვსაუბრობ საქართველოს. დღეს პირველად თქვენ სტუდიაში და თქვენთან ბატონ გია ჯაჯანიძესთან. ძალიან ბევრი რაღაცა შეიცვლება სიკეთისკენ, ფინანსებთან დაკავშირებით. ბევრ ადამიანს ეხსნება პრობლემური ვალდებულებები ვალუტასთან დაკავშირებით, იქნება სიმყარე, იმიტომ რომ ხშირად მიწერენ ხოლმე კომენტარებში თუ რა ხდება და რა მოხდება, ეს შემიძლია თქვა კიდევ ერთხელ წინა გაბრწყინებამდე. რაც შეეხება საქართველოს შემოგარენში, უკვე არ იქნება ესეთი სიმშვიდე. 2023 წლის ბოლომდე ევროპაში, გარდა იმისა, რომ შეეტაკებიან ქრისტიანები და მუსულმანები, ერთ-ერთი ბრენდული მანქანის მოედანზე, ყველაზე ბრენდული მანქანის მოედანზე ევროპაში გახსნიან მუსულმანურ სამლოცველოს. ადამიანები ხშირად ამბობენ, რომ გამიკეთეს ჯადო და თითქმის ყველაფერს, წარუმატებლობას, უმუშევრობას, უბარაქობას, დანგრეულ ოჯახებს აბრალებენ ჯადოს. ან ეს ჯადოს გამკეთებლები სად არიან, ან ამდენი ჯადო სად არის და რატოა ეს არაფსიქოლოგიური, არაიარაღით ჯადოს ომი? ჯადო და მაგია განსხვავდება ერთმანეთისგან. რაც შეეხება ჯადოს, ჯადოს აკეთებს დაბალ ვიბრაციული ადამიანი. შესაბამისად, ჯადოს მოხსნა შეიძლება. ეს არის ერთგვარი ნაგვის ენერგია, მათ გონიათ რომ რაღაცას აკეთებენ, დიც იდეაში ეს არის ნაგვის ენერგიით გაკეთებული და ამის გაკეთებას არ ურჩევ არავის და არც მაგიური ზემოქმედების. რაც შეეხება მაგიას, მაგიას აკეთებს ადამიანი, რომელიც რეალურად ხედავს თვლემის პროცესში სხვადასხვა ძალებს. ეს ორი განსხვავდება ერთმანეთისგან. ძალიან ბევრ ადამიანს გონია, რომ მაგია და ჯადო აქვს გაკეთებული, მაგრამ ეს ისე არ არის. მათი წარუმატებლობა არის ეს პრობლემა, ჩაკრების პრობლემა, ენერგოველის დაზიანება, ხშირად ილოცონ. ილოცონ სწორად. ძირითადად რა პრობლემები აქვთ ადამიანებს? რატომ მოდიან ეზოთერიკოსთან? უბარაქობა, სიყვარული, პრობლემები სამსახურში, ის რომ ვერ მუშაობს და ვერ გადის გარეთ. მას არ უნდა გარეთ გასვლა და ხშირად აბრალებენ მერე იმას, რომ აქვს გაკეთებული ჯადო. ხშირ შემთხვევაში არა აქვს ყოველას მაგიური ზემოქმედება და საქართველოში ძალიან პოპულარულია ჯადო და არა მაგია. ამაზე ვისაუბრე, ესენი განსხვავდებიან ერთმანეთისგან. არ უფიქრდებიან იმას, რომ ეს ყველაფერი აუცილებლად დაუბრუნდებათ მათ და ამ ყველაფრისთვის მოეკითხებათ. რას ფიქრობთ ჩემზე და ერთი ორი პატარა წინასწარმეტყველება როგორ არ მოვიდა ჩათვლემის დროს? თქვენ ხართ სპეტაკი ადამიანი. ოჰო! ადამიანი, რომელიც ასხივებს ძალიან დიდ ესე ნათობას, ეს შემიძლია ვთქვა. დედა რა სასიამოვნო მოსასმენია? და სხვათა შორის ეს ყველაფერი სასიამოვნო მოსასმენია და რატომ გეტყვით? არა, შიგნით ცოტა გავწითლდი. არა, უშავს წლების წინ თქვენ გქონდათ თუ არ ვწდები შეხება ესეთ ქვებთან ეზოთერიკასთან? კი, კი, ჩემი ქვები სულაპარაკო. ეს ყველაფერი ზუსტად ეს იწევს ამ ყველაფერს, ბატონო გია, მინდა გითხრათ. რა მელოდება? სიკეთე, წარმატება, უამრავი ულები, ეს შემიძლია გითხრათ. აი ეს რა არის, რაც ჩვენს წინ დევს? ეს არის ვარსკვლავი. ამით აქვს ძალიან კარგი ენერგია. და რა ქვია? საახალწლო ვარსკვლავი. მხოლოდ ამის თქმა შეგიძლია? რასაც მე ვხედავ, ბატონო გია. ეს არის ძალიან ცნობილი ვარსკვლავი. კარგით. და ქვია? პირველად ვხედავ, ეს მინდა გითხრათ. დოდე კაჰედრონი. ამის შესახებ აუცილებლად მოგიყვები. საოცარი ნიშნი. აუცილებლად მომიყვები. ხელზე რა ქვა გიკეთიათ? ეს არის მერჯანი. ამ ბეჭედზე თუ მკითხავთ, ვერ განახორციელებენ ჩემზე მაგიურ ზემოქმედებას, თუ მიკეთია მარცხენა ხელზე. მარჯვენის შემთხვევაში შემიძლია
დავამყარო კომუნიკაცია სხვა ადამიანებთან. ესეთი მისტიური ნივთი, რომელიც გამიკეთეს ევროპაში და მაჩუკეს. რაც შეეხება ამ ქვას, ეს არის სულთანეტი, ასევე მოიხსენებენ როგორც სულთანის ქვას. მისი წარმოშობა მხოლოდ და მხოლოდ, რამდენიც მე მაქვს ინფორმაცია, არის თურქეთში, მოდის თურქეთიდან. მას მაქვს სიმშვიდე მანათობელი ერთგვარი ვარსკვლავებით. მაგ ბეჭდის წყალობით ყოფილხართ მშვიდი ეხლა სტუდიაში. ბატონო, თქვენ ძალიან კარგი ურთიერთობა გაქვთ ქვეფთან. საოცარი. მეც ვცდილობ ხოლმე გავწმინდო, ვესაუბრო. თქვენთვის საჩუქარი მაქვს. ბატონოგია. ძალიან დიდი მადლობა. დიახ. მოგცემთ თქვენის ნებართვით, ინებეთ, ეს არის ესეთი საოცარი ლამაზი ქვა, რომელიც მოდის იტალიის მთებიდან, პირდაპირ ესეთი ძალიან ლამაზი მანათობელი სასწაული. მხოლოდ თქვენთვის, ბატონოგია. ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. უი, რა ლამაზია, აი ამის ბეჭედი უნდა გავიკეთო. აი ეს ქვა რის მომტანია? მოდით მე გეტყვით პირველ რიგში ესეთ რაღაცას. ეს ქვა არის მანათობელი და უნდა დააკვირდეთ მის სხივებს თვარის შუქზე. რას მომიტანს? კონკრეტიკა მიყვარს. ძალიან დიდ წარმატებას და სიხარულს. დედა წარმატებაც ძალიან მიყვარს. მოკლედ, გოგა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო, რომ მოხვედი და გისურვებ წარმატებას. ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად.